ოზურგეთის მუნიციპალიტეტის სოფელ სილაურში რკინა-ბეტონის გზა დაიგო. თათია სამსონიძე განაგრძობს თემას. რკინა-ბეტონის 140 მეტრიანი საგზაო მონაკვეთი ძეგორის უბანში მოეწყო. სამუშაოების ღირებულება 18,223 ლარს შეადგენს. პროექტი ადგილობრივი ბიუჯეტის სახსრებით დაფინანსდა. უახლოეს დღეებში სოფელ სილაურის მეხუთე ბრიგადაში კიდევ ერთი 200 მეტრიანი რთული საგზაო მონაკვეთი მოწესრიგდება. სოფელში გზის სარეაბილიტაციო სამუშაოები ოზურგეთის მუნიციპალიტეტის გამგებელმა მერაბ ჭანუყვაძემ და საკრებულოს თავმჯდომარე დავით დარჩიამ დაათვალიერეს. ვიყოფებით სოფელ სილაურში, სადაც ერთ-ერთ რთულ მონაკვეთზე ახორციელებთ 140 მეტრიანი ბეტონის გზის საფარის დაგებას. ჩვენ ძალიან მალე მეორე რთულ პრობლემურ ადგილას 200 მეტრიან მონაკვეთს გავაკეთებთ. ეს იყო ის ადგილები, სადაც ფაქტობრივად მოსახლეობას გადაადგილება უჭირდა. პროექტი ხორციელდება ადგილობრივი შემოსავლებით, მუნიციპალიტეტის ბიუჯეტიდან დაფინანსებულია და აბსოლუტურად ყველა სოფელში, სადაც კი ასეთი გაუვალი მონაკვეთები არსებობს, მუნიციპალიტეტს აქვს შესაბამისი ასაგნება იმისთვის, რომ ეს რთული მონაკვეთები გამოსწორდეს და გავლადი გახდეს.